ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ვართ ყველგან სადაც საქართველოა, ჩვენ ვართ ყველგან სადაც სიყვარულია და ჩვენ ვართ ყველგან სადაც ჭეშმარიტი ქართული ტალღა, რომელსაც არ დაიდარდო ქვია, ჩემოძვირ ფასებო როგორც დაგპირდით, ფანტასტიკური არაჩვეულებრივი ესეთი სასტავი, ნუ თანამედროვე სიტყვას მოუშველია, რა თქმა უნდა, სასტავი, რომელიც მართლა არაერთხელ ამბობს თავის სათქმელს ქალაქური სიმღერის, არა მარტო ქალაქური სიმღერის, ყველა ჟანრში ფაქტიურად ესეთი გასაღები აქვს მონახული ლომებს და მე დიდი სიამოვნებით ჩვენი ძმები არაჩვეულებრივი ხალხი მინდა წარგდგინოთ, რაც წარდგენა არ ჭირდებათ ნამდვილად. შვიდ კაცა! როგორ ახარ ძმებო? მოგესალმებით, მოგესალმებით. აჰა, როგორი ტაში მოგიმზადეთ, ხედავ? მაგარი ოვაციები იყო. ჯერ სად ახარ, თო, ჯერ იმედი და მთელი 40 вообще არ გოჩაძერილი. ძმებო, ჩვენი გადაცემა ამ საოცარ ფანტასტიკურ ტალღაზე უკვე მე 4-5 წელიწადია მიდის და მიდის სულ გუგუნით. პირველად ხარ ჩემთან სტუდიაში, სტუმრად და მე ბედნიერი ვარ ამით. მე ბედნიერი ვარ, რომ ზუსტად თქვენი, აი პირველი ნაბიჯები, როდესაც 2000 წელი იყო, რომ იწყებდით ამას, მეც ამას ყველაფერს უყურებდი და მაინტერესებს, აი როგორ დაიწყეთ შვიდკაცას ის დიდი მსვლელობა, რომელმაც 2020 წლამდე მოგვიყვანა. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა ლაშა მოწვევისთვის, დიდი პატივისცემა მინდა გამოხატო შენს მიმართ. კი ბატონო. თქვენი ზოგადად რადიოს მიმართ და ჰოლდინგის ძალიან ფორტუნას მიმართ, იმიტომ რომ დიდი ხა ჩვენ რამდენი წლისა ჩვენ ვართ, იმდენი წლის არის თქვენი ჰოლდინგი და ასე ყოველთვის ერთად ვართ ხოლმე, აღნიშნავთ ხოლმე ამ თქვენს იუბილეს. რა შეიძლება ჩვენ, აი როგორც უკვე შენ აღნიშნე, ნუ 22 წელი გვართ უკვე ბიჭები ერთად რაც ვხერით. ჩვენი ერთად მოღვაწეობა დაიწყო თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. ეჭი მედიცინის მუშაკები ხართ ხო? კი, უმეტესობა მედიცინის მუშაკები ვართ. Ну, 7 ვარ, 7-დან 4 ექიმი. ხო, ექიმი. უმეტესობა გამოვედით. ასე ჩამოყალიბდა ანსამბლი ფესვები, მოგეხსენებათ თუ იმ დროს, საკმაოდ ცნობილი, კარგი წარმატებული ანსამბლი გახდათ. მე უკვე გარკვეული წლების მერე ამ ფესვებში ღეროდნენ უმეტესობა ექიმები, ზოგმაც სწავლა გააგრძელა, ზოგმაც მუშაობა და ჩვენ ასე შემოვშით ეს 7 ბიჭი ერთად. ამ დროს ჩვენ გავლობდით უკვე პატრიარქთან სამეფო საკათედრო ტაძარში, დღესაც გავლობთ და ვიღებთ მონაწილეობას პატრიარქის ყველა წირვა ლოცვაში და ისე ვთქვათ პატრიარქის ლოცვა კურთხევით დაგვერქვა ანსამბლი შვიდკაცა. ეს სახელი შემოთავაზებული იქნა კახიძების ოჯახის მიერ, კონკრეტულად კი ბატონი თენგიზი კახიძე, რომელიც მთავარი შვიდკაცას წევრი გახდა, ჯანსუ კახიძის ძმა. საოცარი ადამიანი, საოცარი ბანი, ჩვენ მასთან ძალიან მეგობრობდით მის ოჯახთან და ეხლაც მეგობრობთ და სწორედ აქედან წამოვიდა ეს სახელი. აგაშენოთ ღმერთმა. მითხარით ახლა 2000 წელს რო ჩამოყალიბდით და ნუ მანამდე იმ სასტავიდან ყველა ხართ? იმ სასტავიდან ყველა ვართ. თუ გამოეხშირა ზოგიერთ? არა, იმ სასტავიდან ყველა ვართ. 6 ნოდიკო, ნუ ჩვენთან შედარებით ბევრად, ჩვენ შედარებით კი არა, ბევრად ახალგაზრდა და ნუ მაშინ 2000 წელს ნოდიკო იყო პატარა ბავშვი, სწორედ მართლა ბავშვი იყო, იმიტომ რომ 12 წელს ჩვენ რომ ღეროდით, ნოდიკო ფეხბურთს ამბავშობდა ხოლმე ეზოში და ჩვენ სიმღერას რო გაიგებდა ხოლმე ფესვების გამორბოდა ხოლმე, ოღონდ მართლა ესე იყო. ვინი ცოდა რომ ნოდიკო ერთ-ერთი პირველი ხმა იქნებოდა საქართველოში? რას წარმოვიდგენით რომ ასეთი მაკაცობა, მეგობრობა და ასეთი მაგარი ბიჭი აღმოჩნდა ჩვენთან? რამდენად ძნელი იყო, მესმის ახლა პატრიარქის კურთხევა, პატრიარქის დალოცვა, აი რამდენად ძნელი იყო აი მაღალ მწერვალებზე ასვლა, რასაც ქართული ხალხური და ქალაქური სიმღერის მწერვალი ქვია. ამ ხელა კონკურენციის დროს, როდესაც საქართველოში, ნუ რა ვიცი, 3 მილიონი ნახევარი ადამიანიდან სადღაც ესე მილიონი ნახევარი მაინც მღერის, კი არ გალობს, მღერის და აი ძნელი იყო, აი რამდენი გაკაფვა დაგჭირდათ ამ თემასთან დაკავშირებით? სახელი და გვარი თქვი თორე ხა? დავით ჩიშნიაშვილი, მოგესალმებით. სუპერ, დაუბრძოდაც ვიხარია რომ თქვენს ერთ ერთში ვართ. რა შეიძლება კითხვას, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით არ გვიფიქრი არასდროს შვიდკაცას, რომ ვიღაც ან კონკურენტი ყოფილიყო ჩვენი, ან ვიღაცისთვის უნდა გაგვესწრო. ჩვენ უბრალოდ შეამოვნებდა ერთად ყოფნა, სიმღერა და რაც გამოგვდიოდა, იმას ვაკეთებდით მაქსიმალურად. რა თავარი არ ზარმაცობდით? ხო, ეს ყველაზე მთავარი ეგ არის. კი და დანარჩენი უკვე ცხოვრება მოიტანა, უკვე შეფასება მაყურებელმა და ჩვენამსმენელმა რაც შეაფასა, მადლობა მათ და მათი წყალობით ვარ, თუ მაგას ვამბობთ
სანამ იქნება შვიდკაცას მაყურებელი და მსმენელი, შვიდკაცა იერსებებს მუდამ. ნამდვილად. ძმებო, მე ძალიან მინდა ამ თემას შევეხო და სხვათა შორის ეს გითხარით კიდეც ეთერს მიღმა, რომ ეს ცაბაძის ეს არაჩვეულებრივი მუხამბაზი ჩემთვის ძალიან ისეთ ძვირფასია. ჯერ პირველი ვერსიაც, მაგრამ ეს ვერსია, რომელიც თურმე ნიკასი ყოფილა და მაზანას გაკეთებული ყოფილა, ძალიან ლამაზია. თუ არ ვთები, ბლექსი არენაზეც ეს ამბავი იყო, როგორც თქვენ მითხარით. აი მომიყევით 2018 წლის შესახებ, როცა თქვენი სოლო კონცერტი იყო ბლექსი არენაზე და საკმაოდ ტრიუმფით დასრულდა. მე სამწუხაროდ ვერ ვიყავი მემაპატიით. ჩვენი მოკლედ ყველა საიუბილეო საღამოს მუსიკალური ხელმძღვანელი არის ხოლმე ნიკოლოზ რაჭველი და 2013-ც ასე იყო 15 წლის იუბილე აღნიშნეთ და 2018-ში აღნიშნეთ 20 წლის იუბილე. ეს სიმღერაც მუხამბაზი ცაბაძის გაორკესტრდა ნიკოლოზ რაჭველის მიერ და პირველად შევასრულეთ ბლექსი არენაზე, სადაც აქვე აღნიშნავ, რომ მოწვეული სტუმარი იყო TXXX, რომელიც რაღაცა ჩვენს ისტორიას განსაკუთრებულად ავსებს და ალამაზებს, იმიტომ რომ ესეთი ბენდი ჩამოვიდა და მიიღო მონაწილეობა ჩვენს იუბილეზე. მე უკვე ეს სიმღერა უკვე როგორც არანჟირების სახით უკვე დაგვეხმარა დავით მაზანაშვილი. ამ დაგვარი პროექტი თუ გვაქვს კიდე გაკეთებული ზუსტად 2018 წლის დროს? ხმამა იყო ხო? არა, ეგეთ პროექტი ალბათ, რა ვიცი, ჩვენ ისტორიაში მე მგონი არ ყოფილა ხა ესეთ დონის ანსამთან ერთად იდგე სცენაზე ორი გრემის ფლობელი არის და რა ვიცი ხა რეგალიებს აღარ ჩამოვთლია უბრალოდ. ხო, თუ რა ბოდიში. არა უშო, ცოტა ახლო მაინც გეთქვა. მაინც გეთქვა. ვერ გავარტყი, მაგრამ ნუ არა მგონია, რა ვიცი ხა. თუ კი ჩვენ ისტორიას გადავხედავთ, ალბათ ერთ-ერთი არის ეს პროექტი. ხო, ეს გასაგებია. მაგ წელს იყო სათავეში ხა გამახსენდა ავსტრიაში, ვენაში მივიღეთ მონაწილეობა ფიროსმანის გამოფენა იყო ალბერტინას მუზეუმში და პირველად ეს 2018 წელი. კი ბატონო, კი ბატონო, და ესე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტი იყო შვიდკაცას. კი ბატონო. და დახუნძლულია. ასევე ვიმღერეთ NBA-ის 2007 ორაკლის სტადიონზე. ეს დედამიწას ახსოვს, მარტო ჩვენ კი არა, ეს დედამიწას ახსოვს. მოიგი შეგათ ბავშვები, ბალეტში ყობენ. ადრე გადაცემა რო იყო პოლეჩუძეში, თუ გახსოვთ მოგხსოვს რო. ეხაც არის გადაცემა. ჩვენი ოჯახები ეხაც ხედავთ. ვიცი, იმიტომ რომ ვენადრებით ხოლმე ეს გაიგერაშია საქმე რო ხასადოთ გახალ გასულები ხასა. პირველად არის რომ რადიო ეთერს უყურებენ ბავშვები, იმიტომ რომ აა ჩამოწვი კარგად რო ბავშვებმა კარგად. ჩვენს ბავშვობაში რადიო ეთერს უსმენდით და ეხა რადიო ეთერს უყურებენ კიდევ ბავშვები და მოკითხვა ჩვენს ოჯახებს ვინც გვიყურებს უყველა და აია და ნიკოლოზ გასა. აია და ნიკოლოზ. ეს ტაში თქვენ, აია და ნიკოლოზი. დანაშერშვილე ბავშვები ხوار უყურებენ კიდევ. აა დანაშერშვილე. კეთილი და პატიოსანი. ბატონებო, მე ვიცი რომ საკმაოდ დიდი ამბავი გაქვთ კიდე წინ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. რატომ? მითხარი 2-3 წუთი ამ თემასთან დაკავშირებით. მოგესალმებით. კი, გვაქვს გეგმები, რა თქმა უნდა. წერთ ახალ სიმღერებს, სულაც ძიებაში, სულაც ჩაწერაში, სულაც საქმის წინ წაწეროში, იმიტომ რომ გაჩერება არ შეიძლება, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი გაჩერებულია, მაგრამ მაინც ჩვენ წინ და წინ მივიწევთ. ნამდვილად. და ეხლა რა თავაზობ პრემიერა ჩვენს ეთერში? ჩვენს ეთერში ეს არის ქალბატონ მაცაცუსების გურაძის სიმღერა იმერეთი და დამივლია. სიმღერას ღერო და ადრე ქართული ხმები, დიდი ქართული ხმები. თუმცა ეს განსხვავებული ვერსიაა. როგორც ქალბატონ მაცაცუს ამბობს, აი ესე დავწერე ზუსტად ეს სიმღერაო და ასე ჩაგვაწერა ასეთი ფორმით. ლექსი არის ხალხური, როგორც ვიცი. არ ვიცი. ანუ არის კონკრეტულად არავის, ეს ამოკრეფილი ეს არის ლექსია. ყველას დიდი პოეტის, ხალხის პოეტის. ხალხის დიდი, კი ბატონო. და რა ვიცი, მე მგონი კარგი გამოვიდა არანჟირება ეკუთვნის მე მგონი ბატონო ბრაო სტუდიოს. ბრაო სტუდიოს. ბატონო და ჩაწერილი ბერძენას. ჩაწერილი ციკა. ესე იგი მე სწორი მითქვამს, ესე იგი მართალი მითქვამს, ოდესაც მაცაცოს სიტყვები ვთქვი ნოდიკოსთან დაკავშირებით. რა თავარია სოლისტი ნოდარ მეტრევი. ხო, კი. ხო, აი მე ეს მაგის თქვა მინდოდა. იმერელი კაკა, იმერელი, რაჭველი, ოღონდ იმერელი, რაჭველი იმერელი. რაჭველი იმერელი, საერთოდ საქართველოს ამბავს ვერ გაიგებს. ზოგი გურული იმერეთშია, ზოგი იმერელი ვანშია და ამ შემდეგ და ამ შემდეგ.
მოკლედ ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მოხვედით, მოიცალეთ და მოხვედით. მე ვიცი, რომ დილი 7 საათიდან ზოგი ლისზე დარბოდა, ზოგი ვარჯიშობდა, ზოგი მღერდებოდა დილი 7 საათზე. მე 10 საათზე ჩაწერა, 12 საათზე გადაღება, მე ნინო ქათამაცოდა, არ უნდა მეთქვა ეგაც სხვა. ასე რომ ჯამრთელობა, ბედნიერ რაც ყველაზე მთავარია წინსვლა. ასევე ლაშა, ასევე შენც უმჭერესი ადამიანი ხარ, თან კოლეგები ვართ, ძალიან მსგავსი ადამიანი ხარ და ყველანაირად გესურვებთ წარმატებას. იხარეთ იბედნიერეთ ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, მე ვიტყოდი ესე პირველთა შორის ერთ-ერთი პირველი სასტავი, ესე თანამედროვე სიტყვას მოვიშველიებ, შვიდკაცა იყო სტუმრად, დიდი მადლობა თქვენ ძმებო და